რისი გაკეთება შეიძლება 3 მილიონი ლარით. 3 მილიონი ლარად შესაძლებელია დაახლოებით 300,000 წიგნის შეძენა ბიბლიოთეკებისთვის. 3 მილიონი ლარად შესაძლებელია სტუდენტების უფასო განათლების უზრუნველყოფა. 3 მილიონი ლარად შესაძლებელია სკოლის მასწავლებლებისთვის ხელფასების გასართობა. 3 მილიონ ლარად შესაძლებელია პირველადი სამედიცინო პუნქტის გაკეთება სოციალურად დაუცველი მოქალაქეებისთვის. 3 მილიონ ლარად შესაძლებელია უსახლკარო ადამიანებისთვის თავშესაფრების გახსნა. რისი გაკეთება შეიძლება 25 მილიონი ლარით. 25 მილიონი ლარით შეიძლება პენსიების 40%-ით გაზრდა. 25 მილიონ ლარად შესაძლებელია დევნილების საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესება. 25 მილიონი ლარად შესაძლებელია რომ საბავშვო ბაღები გახდეს უფასო. 25 მილიონი ლარად შესაძლებელია ონკოლოგიური დაავადებების მკურნალობა გახდეს უფასო. 25 მილიონი ლარად შესაძლებელია ტროტუარების პანდუსების შუქნიშნების ისე მოწყობა რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს შეძლოთ თავისუფლად და დამოუკიდებლად გადაადგილება. საქართველოს 2013 წლის ბიუჯეტის პროექტით საპატრიარქოს დაფინანსება სახელმწიფო ბიუჯეტიდან დაახლოებით 3 მილიონი ლარით გაიზრდება და შეადგენს 25 მილიონ ლარს.